Kim Kardashian-მა ესე იგი, ნუცა ვერ მოიშალა ფოტოშოპის გამოყენება. აი მაშინ, როდესაც ცნობილი მოდელები, მსახიობები, ულამაზესი ხალხი აღიარებული სტანდარტებით და თავს მოხვეული სტანდარტებით თუ როგორც არის. მოგეთ ეს ხალხი აჩვენებს საკუთარ ჩვეულებრივ საკუთარ თავს კამერების წინ. აი ნახეთ, ფერი ჭამელა მაქვს, აი მუწუკი ამომივიდა, აი ნახეთ, აქ მეცელულიტი მაქვს. ამ გოგონ ვერ დაიშალა და ესე იგი მორიგი ფოტო გამოაქვეყნა, სადაც მოკლედ ერთი წვივი ძალიან დაწურლებული აქვს წესით შემდეგ ფოტო. აი, შეხედე, მეორე დაავიწყდა, გამორჩა მეორე. და ამის გამო დაატყდა კრიტიკის ქარცეცხლე. და ახლა რას მეუბნებით, რომ ის რომელიც დაწურლებულია, უკეთესია დაუწრულებელზე? კიმს ასე გონია გენაცვალი, უბრალოდ მეორე რატომაც დაავიწყდა. გამორჩა უბრალოდ და რაღაცა დროზე ადრე ააპირთა, ეჩქარებოდა შეიძლება. ეს არ არის პირველი შემთხვევა სხვა შორის. აი აქ ტელეფონის ფორმას შეხედეთ. ინტერნეტის მომხმარებლები მიხვდნენ, რომ აქ იმდენი რაღაც არის შეცვლილი, რომ ტელეფონი დაიტალღა რაღაცნაირად და ხშირად აკრიტიკებენ ხოლმე კიმ კარდაშიანს ფოტოშოპის გამოყენების გამო. აი ეს არის, რომელიც ფოტოშოპის გარეშე გამოუქვეყნებია და მერე აუღია ძალიან მალე, მაგრამ რა თქმა უნდა, არა და არისებრუდ გამოიყურა. ხო, ზურგის მხარეს. ხო, აი ზურგთან ეხაპად, მაგრამ ნუ ადამიანები ვართ, ხო, აქ ხორცი გვაქვს, რა ვიცი, კანი გვაქვს, რომელიც ზოგჯერ იკუჭება, ზოგჯერ არ იკუჭება, რას ვიზამთ, ხო? ამ დროს ესეთი გადაკრიალებული და გადაჭიმული ფოტო ძალიან ბევრ ადამიანს თვით შეფასებას უგდებს ახლა და არასწორია და მოკლედ კიდე ერთხელ გააკრიტიკეს და ად გადაწყვიტა მერე ერთი რჩევა ადამიანებს, რომლებიც ფოტოშოპს კი არა ფოტოშოპის მიხმარობს ამას ტელეფონში არის ასნარი აპლიკაცია, ზოგი მარტო ფეხების დაწვრილების აპლიკაციაც არის და ესე ცალცალკე აპლიკაცია არის თითოეული ნაკვთი, ზოგი კომბინირებულია, ზოგი ფასიანი უფასო, ერთ რჩევას მაინც თუ კი იყენებთ და მე რო არ გინდა თუ კი არ გინდათ რომ თუ გინდათ რომ ყველაფერი თანაბრად დაიწურილოთ, ამის თქმა უნდა ზურიოს. ხო, არა და კრიტიკის ქარცეცხლში არ მოყვეთ, ან მე რა ვიცი, ხო ფოტოს ახლა არ მოგიხდეთ, არ გადაიღოთ ფოტოები სწორხაზოვან, ვთქვათ, ფონზე, ხო, შენობის ფონზე, იმიტომ რომ არ დაიტალოს. რო არ დაიტალოს, ორი ძალიან მარტივად მიხვდებით ჩვენ მას.